გამარჯობა. გადაცემა ექიმის საათი და მისი წამყვანი ხათუნა გაგნიძე მოგესალმებით. ჩვენ თქვენთვის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ მუშაობას თემით მამაკაცთა ჯანმრთელობა. პროსტატა მამაკაცის მეორე გული. Მამაკაცის ორგანიზმში არსებული ეგზოკრინული ჯირკვალია, რომელიც რეპროდუქციული სისტემის ნაწილს წარმოადგენს. Ალბათ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროსტატა ანუ წინამდებარე ჯირკვალი იმ ორგანოთა რიცხვს ეკუთვნის, რომლის დაავადებებიც პაციენტთა განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. Რა როლი ენიჭება მას მამაკაცის ორგანიზმში, რომელი დაავადებების აღმოცენება მოსალოდნელი, როგორია მათი გამოვლინებების თავისებურებები და მკურნალობის პრინციპები. Ამ თემაზე და არა მხოლოდ ამ თემაზე გავამახვილებთ დღეს ჩვენი გადაცემის საშუალებით თქვენს ყურადღებას და თქვენ შეგიძლიათ დარეგოთ პირდაპირ ეთერში 245-77-27 ან 245-77-35. გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება 77-27-ზე და აუცილებლად დააფიქსირეთ თქვენი აზრი ინტერაქტივის შეკითხვაზე. ხშირად აკითხავთ თუ არა უროლოგს პროფილაქტიკის მიზნით. Ჩვენი გადაცემის სტუმრები მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გურამ ქარაზანაშვილი, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის და უროლოგი დავით მუსაშვილი. Მადლობთ მოგზანებისთვის. Ჩვენ საუბრობთ ძალიან სერიოზულ და აქტუალურ თემაზე, მე მგონი დღევანდელ საქართველოში და მე როგორც ვიცი მონაცემებით არა მხოლოდ საქართველოში, მე მგონი ეს მსოფლიოში საკმაოდ გავრცელებული პრობლემა. საერთოდ მამაკაცთა ჯანმრთელობა და გულ-სისხლძარღვთა პრობლემების შემდეგ მე შევიძლია თამამად თქვა და თქვენ მითუმეტეს დამეთანხმებით, რომ ეს პრობლემა ალბათ ძალიან აქტუალურია. მაგრამ სანამ კონკრეტულად დაავადებებზე და სხვადასხვა მიზეზებზე ვისაუბრებთ, მანამდე მინდა გვითხრათ, რამდენადაც ვიცი, გაიხსნა რაღაცა ახალი, სულ სხვა ბაზაზე დამოუკიდებელი უროლოგიის სკოლა. აი ამის შესახებ ბატონ დავით თუ შეიძლება. ბატონო, უკაცრავად. ხო, ჩვენი უროლოგიური სკოლა, ასე ვთქვათ, შეიქმნა მართლაც სულიად ახალ ბაზაზე, რომელიც ადრე არ იყო გამოცდილება ზოგადად იმ ბაზაზე უროლოგიური სკოლის. შემდგომში ჩვენ ჩამოვაყალიბეთ უროლოგიური კლინიკა, ახალი უროლოგიური სკოლა, რომელიც არ ეფუძნება და უშუალოდ არ ეფუძნებოდა იმ გარკვეულ ტრადიციებს. Ეს ეფუძნება ძირითადში უცხოურ ტრადიციებს, ჩვენი უცხოეთში დაახლოებით 9 წლიანი მუშაობის გამოცდილებას, რომლის საფუძველზე სულიად ახალი კლინიკა ჩამოყალიბდა თავის ახალი კადრებით, ახალი მიდგომებით, რომელიც ძირითადში აღიარებული არის საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. Და გულისხმობს იმას, რომ თვითონ როგორც ექიმები, ასევე ექთნები და კლინიკის სერვისი ცდილობთ, რომ ჩვენ სიტუაციაში, საქართველოს სიტუაციასთან იყოს მორგებული მაქსიმალურად აი ეს დასავლური სტანდარტები. Და თავისთავად შესაბამისი აღჭურვილობა, ტექნიკა, დანადგარები, ყველაფერი აბსოლუტურად თანამედროვე აპარატურით, მათ შორის ენდოსკოპური აპარატურით. Უახლოეს ერთ თვეში კიდევ უფრო მოხდება კიდევ უფრო გადახალისება და თანამედროვე ლაპარასკოპიული ცენტრის ჩამოყალიბებას იგეგმება, უკვე შეკვეთილია აპარატურა, რომელიც დაახლოებით ერთ თვეში განთავსდება კლინიკაში და იქნება ლაპარასკოპიული ცენტრი, რომელიც იგულისხმებს არა მხოლოდ უროლოგიას, უროლოგია, გინეკოლოგია, ქირურგია, აი სამი მიმართულებას გაერთიანებს. ყველაზე თანამედროვე ოლიმპუსის აპარატურა იქნება, რომელიც საქართველოში იქნება ერთ-ერთი წამყვანი. გასაგებია, მიდგომები, სხვადასხვა პროგრამები, მე ვიცი, რომ გაქვთ რაღაცა სიახლეები და ძალიან სერიოზული, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით, მანამდე ბატონ დავით თქვენთან შეკითხვით. თქვენ თავისთავად გაქვთ მიღებული ცოდნა, უმაღლესი, ალბათ პრაქტიკაც ჰქონდათ შესაბამისად, მაგრამ შემდეგ მოხდით სწორედ აი ამ ახალ დაფუძნებულ დამოუკიდებელ კლინიკაში, რა მოგცათ ან რატომ გადაწყვიტეთ ან რა შეიძინეთ ამ შემთხვევაში? ან მოხდა თუ არა გადამზადება თქვენი სპეციალური ამ კვალიფიკაციის ამაღლება? დიახ, მოგახსენებთ. ანუ პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ვთქვა, ჩემი ჩამყალიბება როგორც უროლოგად, ანუ თავიდან ბოლომდე ეს პროცესი მე ამ ახალ კლინიკაში გავიარე. Და ფაქტიურად მინდა თქვა, რომ მე ვარ წარმომადგენელი, ასე ვთქვა, ამ ახალი უროლოგიური სკოლის. რაც შეიძლება თვითონ გამოცდილებას, ჩემი ძირითადი გამოცდილება მე ამ კლინიკაში მაქვს მიღებული, აქ იგულისხმება როგორც თეორიული ნაწილი, ასევე პრაქტიკული ნაწილი. მე სწორედ ვისარგებლე იმ კონტაქტებით, რაც ჩვენ კლინიკას აქვს იგივე ევროპის ქვეყნებთან, მათ შორის გერმანიასთან, და დაუშვათ იგივე დაადი სტიპენდიის ფარგლებში მე გახდით წარგზავნილი გერმანიაში სწორედ სტაჟირებისთვის.
Te-am amjamat, mi-am uipat, ce am certificat, da, o ahorțile, ce am saichim, sacrim, da, sunt clinicași. La ce e, ba, camut stilibaz, mi-i dot corum. Este ghis camut stilibaz, mi-i dot sunt clinicași, mi-i ucari, sacrim, braul peruani, practicul at ce am smier, nanahie, da, mi-i munațile uar, tit kmis hoela in tipis operații, serazki horții, de pat, resurologie și aramat, sacrate, și aramat. Im operație biserat, horții de pe Europa și da, realul at rodisat me gahtit, germanii ești ceasul ei, că tidi ar se biti schau, ba im standarde, bis im idgome, bis rad ar se bus cuentan, anu cuentan, germanii ești ori se stiti schau, ba mi-o vedau în echipa. Cum se face și alba tidi schau, ba cuentan, nu proi apia mem goni. Carcoiului, pinasului, schaubebi, arselus, rasa cuilor, da, ghetan, hoit, magram, acum am tulirom, nici nu lovani, dar se bătea titon, ramdinat ahlu, arista, ramdinat ahlu, gaz, ce ni s-a amdicit în servisi, im europul, europul s-a amdicit în servisi, da, mi-e zazit muharul, ca rudsec, e schaubă, pactivat, mi-e vedau în afară, chigulis, mi-e baram, ar to diagnostire, baram, tigiu, s-a amdicit în dahmareba, maciolis, chirurgiul, dahmareba, maciolis, ambulatoriul, dahmareba, a chigulis, cum a post operațiul, marto pacientis, anu este trianii procese, am dus în procese absolut tot mi-a halve bule, mi-a europul standard. Da, este am și nouă ani, cota am asta, ori ce cu ne, este cum este, ori timp, nu că e nia, dacă stă bazi simți, sunt roma, halga stă echima, s-a cumpărat armă de bit, ca în horțel, stă ui sa salut. Salian Gargime, tu e nigat nu va erdgoari să emită movahtine rom, stă ori de zi în doba unde ai jos, ma ureblis, da, mumavali tu i kneva mai ins pacientist, cu esmi mart, da, upro este ti ganz robit romovi des roagar condes emisi și și vin, aris raris aserom, pe unii ai mocleț art genit, după ce nu am acolo rebel mai, vin s ar ghiț nou dat, colo și în hoa și e cam de gaiț. Manam de vidre gavac zelept, tema sușu al urologiei, probleme, vzemem de și nu câteva zăt siujeti romeli, ce mai jurnalist, manina, ceea ce anițem, mogim să devna hotertat. Act răzgan se cutrebulim nișnolobaugs. Sa operație și sadat urtulesi operația mim din areops, țame bitski gadam scot funcția sa sruleps. Urologii uri probleme bitceț uhebuli pacient ta umete sinațili mama cația. Serita de principe pe am urlungo urologii uri au trebuit în scurnoloba și mitgoma. Mdgoma reopsi mași rata avat opma ceoieni cearevi șemdec, operație uli cearevi zdam curnolubi șemdec, tavi idicnios sulpasovan adamianat. Cuvrepis harișchi și un arciundesta, ara inovalitat igrzunos tavi. Ziritada tuca ormoțel scadațele buli avat opa pe aris, contingente, ziritada prostatis schiboț, sardis buștis schiboț, Circumul schimbat, o proxirat este zirita de rat, ce întâlnește modul să urmăcel să se scadă și urebuli halche. Mecnire, ma circumul e și arse bulic, enge episcoali, egiptor mumia se țagmă ucines. Statistici smihadui, circumul engeovani probleme bi, zirita dat urmăcel scadă țile bulc, avcasil mama ca se psa suhept. Tumța dava de baromelit sau cu neepsitulis, zogger calbator neepsit axe neepstaus. Când ne-a hlahedat, este are distanțiuri litotripteri, romis meșovic, ce izleba, este electrogidraulicuri, olazit zilieri, iar trezdovic, sacartoloși, romis meșovic, ce izleba, că începe să dași la tirc, meșovic, șarța zvoti zeda mesa mecit, alhovani, gajeri zgare și erogus halhurati zahian, recidivizgan, ara sude sarari pacientii dazgovuli. Amitom, că începe dava de ba, amitom, cu ea masro, recidivi, masa hasi tu se sabă mișcăm curnalul bărcat ardeba, tăviz droze da drovulă tărcai tare, să mas pacienti da atratcăm unde e chimis metoda urobiscoie șaric nevaiz curnalul bărcat arebuli, coltuș ariș să și șroiba imisiro recidivi coltuș gătites. Onco urologiuri operație bis nădrust atiși chat areba da de bici dexidleva, aseti pacienti bi operație şemde clinic idan umete şem trovași samidri şemde binezeț arebian. Matuheb da prostata, da dijichmis. Da, acum vei avea ertici și sucan, ca va găte analize. Acum zari am ma operivar, tu ai feria normaș, ai clasicurat. Art ceneva, bidi art temperatura, tu ai feria, carga, da, zari am miharia. Sam tu harot, zari am șirat, dar deba este operație, bi, zog gerdreși, ori samim zime operația, tardeba cistectomie, bi radicaluri, prostatectomie, bi gamutoeuli, am oncologiuri, dava de bebit. Ziitate de pacientă, bi cuteba mere, ce întâmplă postoperațiul gaopilebașii.
Rachie Heba, Tarmateba, Sain Namdulat, Ovulgari Kadamete, Bizgareši, Šemzilio, Tkvaru, Zalina Tarmateba, Vatvegis. Ziritadat, Tito Drecuana, intensiv, și Magram, ari si se ti operacije, Biromeli, Supro, Hangzilio, Sačirueps, Aseki, Ori Samitre, Gansak Utrebulat, Stuli operacije, Bismere. Imisatvis rom urologiuri davadebebis mzime formebis ganvitareba tavidan avicilot, ekimebi gvirčeven saciroa davadebas adreul etapze vomkornalot. Ასე გებია ჩვენ სანამ გავაგზეთ თემაზე საუბარს მაყურებელი გველოდება პირდაპირ ეთერში გისმენთ. გამარჯობა კენესა. მოგესალმებით. აი მე ცოტა დაგვიანებით მოვედი, ჩავრთე გადაცემა, არ ვიცი ვინ დარეკა უპასუხე თუ რა მის შესახებ. თქვენ პირველი მაყურებელი ხართ, ბრძანეთ. ხო და თქვენ აი გადაცემას აწერია მამაკაცის ჯანმრთელობა, ხო? დიახ. ხო და მამაკაცის რაც არის ჯანმრთელობა, თავარია თქვენს კარგად მოგეხსენებოდა თქვენ სტუმრებსაც. Mă mai interesează, var diabetic, stava de bun. Cam o să zicem, s-a sacat. Nu ca ce vreau ce mi-a salvat cu tebi, trațaris. Aris rame, aseti, am mali, am incurneba, am rame, intro, s-a dat mi-o achit, că da, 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 am tablete, am tu incurneba. Ratu incurneba, ikneb de a concretot. Patuno? Ra incurneba, raga interesept. Am mama cați să chidea vi meure, pasac și ara oare se ciro. Alba bihtebie, mama cați vi, ma samo citrui sva. Anu, disfuncția ze sau pro? Ias, ias, ias. Ca și agebi, am atot, te sara ris, ara na ris, ți termini, rupt cu enes art, cu atâta armigo, tu pasă consultație, ce nu-i stumbre bisca, gismen. Ia, სწორედ აი ამაზე იყო საუბარი, მამაკაცთა ჯანმრთელობა, ეს არ არის ერთი კონკრეტული რომელიმე ორგანოს დაავადება და სწორედ ზარმის ბატონი რომ ახსენა მან შაქრიანი დიაბეტი, იმიტომ რომ ხშირად მამაკაცთა სქესობრივი დისფუნქცია არ არის მხოლოდ და მხოლოდ ამ პროსტატის დაავადების ბრალი, არამედ იგი შეიძლება იყოს გლობალური ჯანმრთელობის სტატუსის შედეგი. Am șat cu și diabetis, რომელიც როდესაც ზიანდება ორგანიზმში მთელ სხეულში სიძარღოვანი ქსელი და მათ შორის ეს სიძარღვები ზიანდება სასქესო ორგანოებშიც. Და სწორედ ეს განაპირობებს ხოლმე სქესობრივ დისფუნქციას. Სხვა ასევე შეიძლება იყოს კარდიოლოგიური მიზეზებიც, მაგალითად მამაკაცთა სქესობრივი დისფუნქცია შეიძლება იყოს პირველი გამოვლინება იგივე მაგალითად გულ-სისხლძარღვთა დაავადებისა. Ამ შემთხვევაში ბატონი რადგან შაქრიანი დიაბეტი აქვს, რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანია რომ მოწესრიგებული იყოს პირველ რიგში შაქრის მაჩვენებლების სისხლში და ეს არ გულისხმობს იმას რომ მაგალითად თვეში ერთხელ აიღო ბატონო ანალიზი და იმ ერთ აღებულ ანალიზში შაქარი იყო ნორმაში. Მნიშვნელოვანია ძალიან რომ რეგულარულად ხანდახან გლუკომეტრები არსებობს სპეციალური. Შეიძლება დღეში რამოდენიმეჯერაც გაიზომოს მამაკაცმა სისხლის შაქრის რაოდენობა, რომ მნიშვნელოვანია რომ მუდმივად იყოს კონტროლი სისხლის. Მონიტორინგი და ამოწმებდეს. Არა ერთხელ თვეში სიტყვაზე, არამედ მუდმივი მონიტორინგი იყოს, მუდმივი შაქრის მაჩვენებლის კონტროლი იყოს. Ამ შემთხვევაში სიძაღვები ნაკლებად დაზიანდება და დისფუნქციას ნაკლები იქნება. Მაგრამ ეს არ ნიშნავს რა თქმა უნდა იმას, რომ ჩვენ მარტო ამ შემთხვევაში მარტო შაქარს ვკურნალობთ. Ჩვენ რა თქმა უნდა, არსებობს მედიკამენტოზური საშუალებები, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია მივახციოთ სქესობრივი ფუნქციის გაუმჯობესებას იმ ფონზე, როცა შაქარი იქნება მოწესრიგებული. აქ არსებობს სხვადასხვა როგორც მედიკამენტები და სილდენაფილი და სხვა ესეთი ტიპის პრეპარატები. დიახ, კი ბატონო. არის გარკვეული ინვაზიური მანიპულაციებიც ამისთვის. Ამისთვის რა თქმა უნდა, მან ბატონი უნდა მობრძანდეს კლინიკაში, ან ექიმს უნდა მიმართოს. Იმისთვის რომ ზუსტად დადგინდეს რა ტიპის დისფუნქციასთან აქვს საქმე და შესაძლებელია თუ არა მისი მხოლოდ ტაბლეტის კორიგირება თუ რაიმე დაუშვათ უფრო მეტი ინვაზია არის საჭირო. გასაგებია და მომართვიანობა ყველაზე ხშირი მოდით მაშინ არ არის მე მგონი ტყუილი თუ ვიტყვით რომ ონკოლოგიური მომართვიანობა საკმაოდ გახშირდა ან არ გახშირდა უბრალოდ აღმოჩენის და მისი დადგენის და დიაგნოზის საფუძველია უფრო დახვეწილი და სწორედ ეს სკრინინგ პროგრამა მოგცა. აი ამაზე თუ შეიძლება ერთ-ერთი. Რა თქმა უნდა, ონკოლოგიური დაავადებების კურნალობაში გადამწყვეტი მნიშვნელობა უჭირავს დაავადების დროულ გამოვლენას.
იმ ეტაპებზე და იმ სტადიებში, როდესაც შესაძლებელი არის ეფექტური სამკურნალო ღონისძიების ჩატარება. Და სკრინინგ პროგრამები სწორედ ამაში გვეხმარება. Ძალიან კარგია, რომ საქართველოში არსებობს სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი ესეთი სკრინინგ პროგრამა, რომელთაც ხდება პროსტატის კიბოს სკრინინგი და ადრეული გამოვლენა. Მნიშვნელოვანია ძალიან, რომ სკრინინგი გახორციელდეს სწორედ იმ მამაკაცებში, რომელსაც ჯერ კიდევ არაფერი არ აქვს. რისკ ჯგუფი არის ასაკობრივი თუნდაც. რისკ ჯგუფი არის ასაკი. ასაკი არის, ასაკია რისკ ჯგუფი. ასაკის მატებასთან ერთად შანსი პროსტატის კიბოს გამოვლენას. და რომელი არის ეს ასაკი ზღვარი, საიდანაც უკვე უნდა? კავკასიურ რასაში, ასე ვთქვათ, ეს არის და 45-50 წელი. 45 წელი იმ შემთხვევაში, თუ მემკვიდრეობითობა აღინიშნება გარკვეულ წელს, ანუ ოჯახში თუ ვინმეს ჰქონდა პროსტატის კიბო ორ წარმომადგენლის ოჯახიდან, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს გარკვეულ მემკვიდრეობით ხასიათს ატარებს პროსტატის კიბო. Da, am șemt cu așa screening, unde dai tu supra adreul ăsta, și ăsta e urmăs de hoti țeli. Zogierti, statie, bis de gamă, cu leuvis, mi-a fost urmăs să-l amdeți, magram, trebuie să mai înțeleg, old out, magali riski și gupși, mi-am cu idee obiti factori, bi tatuși tu gupși, urmăs de hoti țeli. Scoada mi-a ne mama ca țepși, ăsta e urmăs de hoti țeli. Rumis mereți, unde dai tu supra așa screening, de ăsta e martie, vi testiari, prosta specificuri antigeni, sisc și gansa zbura. Da, am ის მაჩვენებელი თუ მომატებულია, შემდგომში ტარდება უკვე სხვა დიაგნოზო, სადიაგნოზო საშუალებები, რათა გამოირიცხოს პროსტატის კიბოს არსებობა. ბატონო გურამ, რამდენადაც მე ვიცი, თქვენ სახელმწიფო პრემია გადმოგეცათ სწორედ აი ამ მეცნიერულ კვლევებზე და ნაშრომებზე, რაც პროსტატის კიბოს დიაგნოზს და მკურნალობას ეხება. აი უფრო კონკრეტულად და ვრცლად რომ გითხრათ, სიმპტომები, აი ვთქვათ, არის მაინც მიუხედავად იმისა, რომ სკრინინგ ცენტრები მუშაობს, მაინც რატომღაც აგვიანებს, არ მიდის, ეს კიდე სხვა თემა, რატო არ მიდია სხვათა შორის. კი შემოვიდა რაღაც ესეთი კულტურა ჩვენთან, რომ ქალბატონების და მამაკაცების სკრინინგ პროგრამით სარგებლობენ, მაგრამ მაინც არის ის რაღაცა მუხრუჭი, არ ვიცი, თქვენი აზრით საინტერესო იქნება, მაინც რატო არ მიდიან, როცა ეს ყველაფერი უფასოა და შენ ჯანმრთელობას ეხება. Da, am și să aștept tu guit chrat simptome bi, rasmi vaccinat curat greba, rasmi vaccinat cățma curat greba, așa că gavi că tormoz da cuțit lichem dek. Ras simptome bi guac mere, cule vis rametode bi gavt tu cuen, ik ne bama subtrian, rachte ba. Kiba dono. Mimartvianul ba screening centre și tabale mimartvianul ba ședare bit campirobile, albat mai ți hore bistilit, da, mentaluri, da, ușat momente bit, rațaris, ciunesc cu ecana și ciun etroba, mama ca ce bii, indiana, dacă au ebuli uart sua probleme, sua de sua probleme, zgada ce ritrum, naclebat zunaut, ciun stauze, ნაკლებად მიმართავთ. ვერ ვიტყვით მაგას, რომ ქართველი კაცი თავშთაზე ნაკლებად ზრუნავს თქო. ვერტყობა სხვა კუთხით უფრო. შეიძლება სხვა კუთხით იყოს. გარკვეული შიშის ფაქტორი შეიძლება არსებობს. შიში და სირცხვილი არსებობს თუ არა ეს თქვენ პრაქტიკაში? სირცხვილი ალბათ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა პროსტატის კიბო შეეხება საკითხი, პრინციპში სასრულო არაფერია აბსოლუტურად ეს შიშის ფაქტორი ნამდვილად ეტყობა გარკვეულად მოქმედებს ესეთი, რომ დაუშვათ არ აღმოჩნდეს რომ იქ შემდგომში რაღაც. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ პროსტატის კიბოს სამწუხაროდ არ ახასიათებს არანაირი ადრეული სიმპტომები, რომლის მიხედვითაც მამაკაცმა უნდა მიმართოს შემდგომ კვლევებისთვის სკრინინგ ცენტრს. სწორედაც იმაშია საქმე, რომ სკრინინგი იმიტომაა საჭირო, როცა არაწუხებს კაცს, არანაირი მოვლენა, არანაირი ჩივილი არ აქვს, არანაირი პრობლემა არ აქვს, სწორედ მაშინ უნდა მიმართოს მას სკრინინგ ცენტრს. რადგანაც პროსტატის კიბო ესე თავიდან პირველ სტადიებზე, პირველ მეორე სტადიაში ვითარდება ხოლმე ძირითადში ფარულად ყველანაირი სიმპტომის გარეშე და შეიძლება პირველი სიმპტომი პროსტატის კიბოსი იყოს უკვე მეტასტაზი, მეტასტაზური დაზიანება და ამ დროს უკვე ძნელია მისი მკურნალობა დაავადების რადიკალურად. ამიტომ უნდა მოუწოდოთ, რა თქმა უნდა, მამაკაცებს, რომ მათ მიმართონ სკრინინგ ცენტრებს იმ ასაკში და იმ დროს, როდესაც მას საერთოდ არ აწუხებთ არანაირი პრობლემა და არანაირი დისკომფორტი პროსტატის ან საშარდე გზების მხრივ. გასაგებია, ბატონ გურამ, თქვენ მინდა გვიპასუხოთ უკაცრავად. ბატონ დავით, მე მინდა მიპასუხოთ კითხვაზე, რა მიზეზი არის პროსტატის ჩამოყალიბების? აღმოცენებს. თქვენ გულისხმობთ პროსტატის, ალბათ ანთებები, სხვადასხვა დაავადებები რაც არის. მიზეზი არის რამე კონკრეტული, ან არის ცხოვრა სწორად თქვა, ან გასაგებია რომ მემკვიდრული ფაქტორი არის თურმე.
Tot când gulisem, dar anume bitava de pe prostate, sau bitava mas gulisem. Tot când. Ani gulisem, să obrivi vizit pe de bitava. Da, găsesc. Garcoțul este 600 de lei, da, concretul este prostate, 600 de lei, condiți concretul este mizezi. Machoris, gulisem, să obrivi vizit pe de bitava de bitava. Magram. Arseus, egrets, odebul, abacterul, prostatitis, format, rodesat, concretul, camuțul, bacteria, ard, identificir de ba, tascot, antibiti, procesis, concretul, camuțul, ce în argoc. Magram, arseus, chide, aseti, întcumareu, rodesat, aux pacienți, carcoiul, civilebi, scuzați, hotipis, camuclebi, tic, antibiti, procesis, ardastul de ba, anu, practic, la turugiu, tasasasit, scuzați, cu camuclebi, pacientii, aris, ჯამრთელი, მაგრამ მას ეს სუბიექტური ჩივილები აქვს. ამიტომ ეს რადგან ასეთი კონტინგენტი არსებობს, გამოიყო ასეთი ჯგუფი, ასეთი ნოზოლოგია, ასე ვთქვათ, რომელსაც ეწოდა მენჯის ქრონიკული ტკივილის სინდრომი. Ამ შემთხვევაში უნდა ვთქვათ, რომ ვინაიდან არ არსებობს ობიექტური საფუძველი იმისთვის, რომ ჩვენ პაციენტს უკურნალოთ, ასეთ შემთხვევაში კურნალობა ტარდება სიმპტომურად. Და დღეს თვლიან, რომ გარკვეული ფსიქოემოციური ფაქტორები შესაძლოა განაპირობებდეს ასეთ კივილეს, ამიტომაც როგორც წესი ჩვენ ურჩევთ ხოლმე, რომ მან სექსოლოს ან ფსიქოლოს მიმართოს, რათა რაღაცა ესეთი ფსიქოემოციური ტიპის საფუძველი იქნას შესწავლილი და პაციენტს გარკვეული შეღავათი ამ თვალსაზრისით მიეცეთ. Თუმცა ჩვენი მხრიდან სიმპტომური კურნალობა ტარდება. Da, bă, te-am gura, mi-se vede că e diagnoze rogorisme, vă rodesc să oncologii urda, va de pe bze, guac sau barias, n-a clat ceansul, a gata, gata, cu trebuie cu lăutime tot de pe guac. Nu, e greu, prostat asta și e, heba, s-a gătit, e rogor, scuit, tu pirul al vixi, zalin martiv, teste, iar si scris analizi zibardi, bă, prostat specific cu antigenze, da, tu da ușat mate buliari, am și tu așa, upro, dar mai buli, gamule, bicea, ceata, riba, risatino. Shardis bustis kibostan დაკავშირებით მაგალითად უფრო პრობლემურად გასაკითხი რომ არსებობს ერთი კონკრეტული სიმსივნური მარკერი ერთი რომლის მიხედვით რომელსაც ჩვენ აი როგორც პროსტატის კიბოსს ავიღებთ ანალიზს და ვიტყვით აქ არის უარი shardis bustis kibos რისკი ამაზე ბევრი შრომებია ბევრი ახალი რაღაც მარკერები იყო შემოთავაზებული მაგრამ დღეისთვის ყველაზე მარტივი ტესტად მაინც რისკის დასადგენად არის თუ არა shardis bustis kibosი არის მაინც ჩვეულებრივი შარდის ანალიზი, იმიტომ რომ შეიძლება ჩვეულებრივი შარდის ანალიზში იყოს ერითროციტების რიცხვი მომატებული. Ანუ შეიძლება იყოს სისხლდენა ისეთ ფარული, რომელიც ვიზუალურად თვალით არ ჩანს, ანუ შარდს პაციენტი მოშარდავს, ადამიანი მოშარდავს შარდი ჩვეულებრივი ფერის არის, მაგრამ მასში შეიძლება იყოს ფარული სისხლდენის ნიშნები, რომელიც გამოჩნდება ჩვეულებრივი შარდის ანალიზით. Ai mie recomandarea să uceți magali tăt im mama cățeps im adamianep calbatonep să-ți măciorișc vins magali riscis cueșarii rob. Rodește chardis bustis kibos deh. Magali riscii răzgulismos. Ce odis noviliaru și că thamba costeva are ertertit am cu ani factori chardis bustis kibos garnitare. Nu golul de aeroncologiu dava de bas tavari mizezi ertertit. Orștoște speciali. Piltuiski kibos ძირითადში ძალიან ხშირად თამბაქოს წევის გამო. Ან დაუშვათ გარემოს დაბინძურებელი დაბინძურების გამო, მაგალითად ისეთი ადამიანები, რომელსაც საღებავებთან საღებავების ბიზნესი აქვს, როგორც შეიძლება წარმოებაში ან რაღაც ქიმიკატების, ქიმიკატებთან კონდეს ურთიერთობა, მათ აქვს ასევე მომატებული რისკი იმისი, რომ განვითარდეთ შარდის ბუშტის კიბო, ეს ძალიან მძიმე და პათოლოგია და გაცილებით აგრესიული ვიდრე პროსტატის კიბო. Ამიტომ ამისთან მაღალი რისკის ადამიანები 40-45 წლის შემდგომ, ვინც თამბაქოს მძიმე მწევლია, ვინც შამქიმიკატებთან, ვისაც შამქიმიკატებთან აქვს ურთიერთობა, საღებავებთან აქვს ურთიერთობა, ასეთი ადამიანები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა მიუდგნენ თავის თავს ამ თვალსაზრისით და მათ ურჩევდი, რომ წელიწადში ერთხელ ჩვეულებრივი შარდის ანალიზი ჩააბარონ და ნახონ ხომ არ არის ფარული სისხლდენის ნიშნები. ნიშნები. მე ისევე პროსტატის კიბოზე მინდა შევჩერდე, მკურნალობის მეთოდები მინდა თქვენგან გავიგო. არსებობს სხვადასხვა მეთოდები, როგორც ვიცი, ხო, აი მეთოდებზე გვესაუბრეთ თუ შეიძლება. Პროსტატის კიბოს დროული დიაგნოსტიკის შემთხვევაში, როდესაც ეს იგი პირველი მეორე სტადია არის დაავადების, კურნალობის ყველაზე ეფექტურ საშუალებად დღეს ითვლება მაინც ქირურგიული ჩარევა, ასე ვთქვი, რადიკალური პროსტატექტომია, ანუ პროსტატის რადიკალურად სრულყოფილად სრულფასოვნად ლიკვიდირება.
Am știut că mama că ți-ai jumătate de loc, băsător de disacit, chiar să zălie nătu chept. Te așteptă de disacit chiarii, dar cu lirisca bii mișiro. Ce nărcindu-i bătuara. Dispuncția șeie le bai cos, rătcom da arsebobs, magram. Tristus arsebobs, tânămedrove tehnologia, chirurgiul tehnologia, să nervșe mi-a xoli radicaluri prostatectomia. Proiectul se schteba nerve bis prostatastan gamavali. Îm nerve bicișenar, ci unde băr, omlevit smicișnul lovanias, care sobrevi funcției. Anu, mi-am spus că vândar tu prostata liquidire bulie, care de sulat, magram, șenar, ci unde buliari nerve bici, romel scaivlis prostata stan, da e specialul chirurgiul tehnica smoit procesa. Am și eu și mama că ți-a avut șansă, mi-am radicaluri prostatis liquidație șenum, ca acindes, care sobrevi funcția. Te, ca să gebi, ce în magore belgulă de vândar, ce în decalcul său, bar, ghismen, te terci hart. Ai diabeti, seriozuli problema da? Da, da. Am și înțeleși. Nu, Hrăguț, patul nu e un zana, nu, șachia în diabet, e sari dau de bar, omit schadeți cu amii, martul e bitul indeba, de schadeți cu organul, e bitul sistemul, e sazianes. Vertirti, gamul indeba, e șarța scrisă sistemul, scriu, ali se scahlo tis, razbzana, calbat în manu, s-a scris organul, s-a antebiti procesele. Ac meu picrop, upro sau bariaris, cegiro vitarsebul, antebit procese, romelit sac mod xirat vitar de bahome, am șacriene diabetis ponze, tam am cronicul antebit procese, ședegi ca hot, a istorie ciuci șevit roiba, nu pimoze. Am și întrebat și medicamentul zurim cu un alu baatares, medicamentul cu un alu sponșeli, ba dro, gomare, ba gaun jobesis, ma grama carse bitiari, am și întrebat și șacris corecția, da, mi se dă. Mi acția ura trebuie de și în arciună, mi s-a rebit doni. Am și întrebat și aristoare, mă goare bade am gata. Tu și acă ricneba, coregi rebuli, didi șanse, iar pacienți rome s-a întrebit procese ricne, să liquidi rebuli. Magram, chider trebuie mă, pac, as procente e garantie, aș să. Cartule barașit. Cartule barsebub, sisrom, și s-a dluat, se ghe. Mohte șevit roieba, an ciuci secretul de buni, a sustavit paroicanism, rasat scuia diagnozia pimozi, dar am și întrebat și pimozi scuna lobby metodul, cu iar chirurgiul, anu ac medicamentul zic cu un albă, cu eu zic. Acolo pe lângă el de bac, ideea veter și ghismend. Eter și hart. Da, Eironi zahava debas, turam esat, sa etos, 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 sa Da, e situs, mi-si mohrilubas. E sarar, situs Hristus sa și da o deba, tumca, și eleba, e cosmișul numani problema, ce s-o privi urtirtovi, tu asa este. Tu pe ironis da o deba, ganvitare bulia, ahali ganvitare bulia, ahali dațre bulia, an mi-si progresire bi stadia și are, mașin mas arseu, sam știți, medicamentul zurim cu urnaluba, Holo tuki uke mohriloba chamoqalibe bulia ukanaskneli 6 tvis ganmalobashi igi ar progresireps ar aqs tkivilebi da ase shemdgom Holo kirurgiuli chare franguli tsiteli ghinokoeba ase shemdeg es minda tkuengan ro movisvino ramdenat kavshirshia am shemtkhovashi mamakatsis jamftelobastan pirdapiri mnishnelobit manamde mkurnalobis tema daobrundebi baton guram tkuen isaobret kirurgiul charevaze romelits ხშირ შემთხვევაში არის ყველაზე უფრო გამართლებული და მისაღები და უნარჩუნებს ადამიანის სიცოცხლეს და ცხოვრების ხარისხსაც. Ანუ ის სრულ ყოფილი მამაკაცი რჩება თუ შენარჩუნდა სწორედ ის ნერვები, რაც თქვენ ახსენეთ და ეს ოპერაცია კეთდება ღია წესით, კლასიკური მეთოდით თუ არის ლაპარასკოპიური მეთოდი რამდენადაც ვიცი. Da, chiar dacă unde 100% garantie mi se arăsă, eu simt că operații dros
დაავადებას გავრცელება განაპირობოს იმის აუცილებლობა, რომ ეს ნერვი იქნეს ლიკვიდირებული, რომ არ იქნეს გარკვეული სიმსივნური პროცესი დატოვებული ორგანიზმში. Magram როდესაც ვინარჩუნებთ ამ ნერვებს, მაშინ შანსი იმისი, რომ ერექციული ფუნქცია ჰქონდეს, არის ძალიან მაღალი. Ეხლა რაც შეეხება იმისა, რომ დაუშვათ რა ტიპის მკურნალობა, ღია ქირურგიული მკურნალობა თუ ლაპარასკოპიული მეთოდი. Დღეს დიდი დებატები და დიდი დისკუსიები არის ამ თემასთან მიმართებაში, რომელი მეთოდი უფრო ეფექტურია. Რატომ წესით ხო ლაპარასკოპია ესეთი უსისხლო, ნაკლებად ტკივნეული, ნაკლებად ტრავმული? Რატომ არის საკამათო? Თუ იქ შეიძლება უფრო მეტი დაზიანება მოხდეს, დამალულია რამე? ესე იგი, შედარებით არის ესეთი, რა თქმა უნდა, ლაპარასკოპია არის დაკავშირებული ნაკლებ სისხლდენასთან, უსისხლო არ არის, ნაკლებ სისხლდენასთან და დაკავშირებულია უფრო მცირე ზომის განაკვეთთან. Მაგრამ აქ საუბარია სულ 2-3 სანტიმეტრზე განსხვავება. მეტი არა. Სამაგიეროდ მნიშვნელოვანი არის, დაუშვათ, ეს საკმაოდ რთული ოპერაციაა და მნიშვნელოვანია ძალიან განვიხილოთ ის ონკოლოგიური და ფუნქციური შედეგები, რომელიც მოსდევს ღია წესით ჩარევას და ლაპარასკოპიურ ჩარევას. დღეისათვის მსოფლიოში არის მიღებული ამასთან, ამაში მსოფლიოში არის დიდი დებატები, ეს მარტო საქართველოში კი არ არის ესა, რომელი მეთოდი უფრო ეფექტურია. დღეისათვის არ არის დადგენილი, რომ რომელიმე მეთოდი უფრო ეფექტურია, ლაპარასკოპია ან ღია წესით ოპერაცია. დღეისათვის მიდგომა ესეთი, მნიშვნელობა ქირურგის კვალიფიკაციას და არა მეთოდს, ინსტრუმენტს. რეალურად ოპერაციის შინაარსი ერთი და იგივეა, ეს ლაპარასკოპიის დროსაც, ღია წესით. უბრალოდ ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ინსტრუმენტებს. ლაპარასკოპიის დროს ერთი ტიპის ინსტრუმენტების გამოყენება ხერხდება, ღია წესის დროს მეორე ტიპის. Და ბოლოს მინდა თქვა, რომ არის გარკვეული მონაცემები, რომლებიც ამბობს, რომ როგორც ონკოლოგიური თვალსაზრისით, ასევე ფუნქციონალური შარდის შეკავების და პოტენციის თვალსაზრისით, ღია წესის ჩარევებს შეიძლება ზოგიერთი გამოკვლევების მიხედვით შეიძლება ჰქონდეს უკეთესი შედეგები ვიდრე ლაპარასკოპიას. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა განვავითაროთ ლაპარასკოპიული ქირურგიას. ამას ვიწყვეტავს, თქვა, პაციენტი ირჩევს თუ დაავადების განვითარებიდან გამომდინარე ექიმი. უფრო რთული შემთხვევა როცა დაავადების უფრო მეტი გავრცელება და მაგალითად ლიმფადენექტომიაზე მინდა გავამახვილო კიდევ ყურადღება, როდესაც ონკოლოგიური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არა მარტო პროსტატის ლიკვიდირება, არამედ გარშემო მდებარე ლიმფური კვანძების ლიკვიდირება, ლიმფადენექტომია. Და ეს ლიმფადენექტომია უფრო რთულია ხოლმე ლაპარასკოპიულად მისი შესრულება ზუსტად, ასევე დიდი ზომის პროსტატის კიბოს შემთხვევაში მისი უფრო მაღალი სტადიების დროს უფრო რთული ქირურგიული ჩარევა როცა საჭირო, ღია წესს მეტი უპირატესობა აქვს ვიდრე ლაპარასკოპიას. Ამიტომ პრინციპში ჩვენი ინდივიდუალური შეხედულება იქნებოდა ესეთი, რომ ჩვენ გვჭირდება ორივე მეთოდი, გვჭირდება ლაპარასკოპია, გვჭირდება ღია წესით. ლაპარასკოპია უნდა იქნეს გამოყენებული შედარებით უფრო საწყის სტადიებზე დაავადების, უფრო მცირე ზომის პროსტატების დროს და უფრო რთული ჩარევები როცა საჭირო, უფრო ღია წესით ჩარევა აქვს პრიორიტეტი. მაგრამ ყველა შემთხვევაში ჩვენს პაციენტს ჩვენ ყოველთვის უხსნით ამ მეთოდის, ლაპარასკოპიის, ღია ქირურგიული ჩარევის პლუს მინუს, ესაა მთავარი პაციენტის ინფორმირება, იმ რისკებს ინფორმირება, რაც ერთ მეთოდს და მეორეს მოსდევს. Და პოსტოპერაციული პერიოდი, მე მგონი, ლაპარასკოპიურ მეთოდს უფრო ერთი დღეა საწოლ, ერთი საწოლია განსხვავება. ღია წესის და ლაპარასკოპიის შემთხვევაში ერთი საწოლ დღეა განსხვავება. პაციენტი სიტყვაზე 5 დღე თუ რჩება ღია წესით ოპერაციის მერე, საშუალოდ 4 დღე რჩება ლაპარასკოპიის მერე. ეს არის საერთაშორისო სტატისტიკა. ანუ პოსტოპერაციული საწოლ დღის თვალსაზრისით რამდენი ხანი უნდა იყოს კლინიკაში, დიდი განსხვავება არ არის ამ მეთოდებში. ეს არის საერთაშორისო კვლევის შედეგი. მაგრამ შეიძლება აი ონკოლოგიური თვალსაზრისით მაგალითად ცნობილია, რომ დაახლოებით 4%-ში რადიკალური ლაპარასკოპიული პროსტატექტომიის მერე საჭიროა ხოლმე ადიუვანტური, ანუ ჰორმონალური მკურნალობა ონკოლოგიური კონტროლის დასამყარებლად, ხოლო 6%-ში უფრო სწორად და 4%-ში ღია წესის მერე. ანუ უფრო იშვიათად არის ღია წესით ოპერაციის შემდგომ საჭირო დამატებითი რაღაცების მკურნალობა, ვიდრე ლაპარასკოპიის დროს.
Tumca care este la laparoscopie, შეიძლება sistemul უფრო ნაკლები იყოს ვიდრე ღია წესით ჩარევისთვის, მაგრამ ფუნქციონალური და ონკოლოგიური თვალსაზრისით ბევრი კვლევებია, რომლებიც აშენებს ეს. Ხო, ემხრობით მე ვემხრობი ორივეს და ამის დამადასტურებელი არის სწორედ ის, რომ მე მოგახსენეთ წრა, რომ ჩვენ ზუსტად ერთ თვეში დიდ ლაპაროსკოპიულ ცენტრს ვაყალიბებ და გავხსნით, სადაც იქნება ყველა ტიპის ლაპაროსკოპიული ჩარევები, არა მარტო უროლოგიაში, არამედ გინეკოლოგიასა და ქირურგიაში. Ანუ მე ვთვლი, რომ ეს მეთოდი რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა განვითარდეს, მაგრამ არ შეიძლება ნოუ-ჰაუს რაღაც შექმნა რომელიმე მეთოდისგან. Ჩვენ უნდა ვფლობდეთ ყველა შესაძლებლობებს და პაციენტს შევთავაზოთ ყველაზე ოპტიმალური გამოსავალი მისთვის, რაც არის. Გასაგებია, გეთანხმებით, ალბათ ყველა დაგვეთანხმება ჩვენი მაყურებელი. და ბატონ დავით, იგი აი ვახსენეთ ჰორმონალური თერაპია შემდგომი. ეს არის უკვე ქირურგიული ჩარევის შემდეგ, თუ ეს არის მანამდე, აი რა შემთხვევაში არის ნაჩვენები და ხშირად ონკოლოგიურ დაავადებასთან ავთებად მკურნალობის ერთ-ერთი მთავარი მეთოდი ქიმიოთერაპია არის ნაგურისხმები. Ამ შემთხვევაში რა როგორ არის ეს თემა, თუმცა მანამდე მაყურებელი გველოდება, მას მოუსმინოთ. Გისმენთ. Სიამოვნებით. ეთერში ხართ. Ეს გამარჯობა თან. Აა, მაინტერესებს მედიკამენტის პროსტამოლუნოს ეფექტურობა. ხშირი ანთებების დროს. Მადლობთ ქალბატონ, უბრალოდ ჩვენ გადაცემაში არ გვაქვს არც ერთი მედიკამენტის რეკლამირების ამ პირიქით ამისი უფლება, ნუ უბრალოდ ახლა გავცეთ პასუხი. Შეიძლება არის რამე ჯგუფი პრეპარატების, რომელიც არის მიზანშეწონილი. Არ ვიცი. Ნა, კი ბატონო, არსებობს სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატები, ხა ქალბატონი ალბათ პროსტატის პათოლოგიაზე საუბრობს, მაგრამ სხვადასხვა ტიპის დაავადებები არსებობს, და ამით ახოვით პროსტატის, ამიტომაც სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატები არსებობს. ხა თუ საუბარი არის იგივე წოდებულ პროსტატის კეთილთვისებიან ჰიპერპლაზიაზე, ალბათ ეს იგულისხმა. Preparatidan gamdinari arsebos svadosva rigis preparatebi romelits inishneba aseti da am dros magram minda vtkva rom am preparatebis danishnas ak tavisi gansazruli chveneba anu chven zustat una vitsodet rodis una daunishnot es preparati da rodis ara imidam rom garkvel shemtkhovashi tu chvenebis mikhedit ar dainishnas preparati anu shedegi am preparats ikneba naklebi aseve minda vtkva is rom Medicamentozuri, მკურნალობის დროს აუცილებლად ეს ბატონმა გურამამძა პაციენტის ინფორმირებულობა. Ჩვენ გარკვეულწილად უნდა უთხრათ, რას ველით ამ თერაპიისგან, ამ პრეპარატის დანიშნვისგან და რა შეიძლება მივიღოთ საბოლოში და რა საბოლოო და რა პერსპექტივა აქვს, თქვათ, პაციენტს მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Ეხლა ჩვენ აუცილებლად უნდა უთხრათ პაციენტს, რომ აი ასეთი ტიპის პრეპარატები გარკვეულწილად აუმჯობესებენ tu ჩვენების მიხედვით დაინიშნეს პრეპარატი თქვათ შარდვის ხარისხს და ასე შემდგომ, მაგრამ ისიც უნდა უთხრათ პაციენტს და ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ ამ პრეპარატებით მკურნალობის დროს მიზეზის ლიკვიდაცია არ ხდება და ვერ ხერხთ, ამიტომაც ასეთი პრეპარატებით მკურნალობას აქვს შედეგი, მაგრამ მე შედეგი არის თქვათ აი მოხსნის პრეპარატის მოხსნის შემდგომ მე შედეგი თქვათ უკრება და ანუ თავარ მიზეს თუ არ უმკურნალეთ შედეგი დიდი ამიტომაც ეს ინფორმაციაც უნდა იქნას მიწოდებული. დიდი მადლობა, ჩვენ რეკლამის მერე დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, განვაგრძელოთ ძალიან საინტერესო თემაზე საუბარს, ასე რომ დაგველოდით. გადაცემა ექიმის საათი დაგიბრუნდათ პირდაპირ ეთერში, ჩვენ საუბრობთ მამაკაცის ჯანმრთელობაზე. ჩვენ სტუმრებთან ერთად მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გურამ ქარაზანაშვილი და უროლოგი დავით მოსაშვილი. შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში 255-77-27 ან 255-77-35 გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება 77-27-ზე და დააფიქსირეთ თქვენი აზრი ინტერაქტივის შეკითხვაზე. ხშირად აკითხავთ თუ არა უროლოგს პროფილაქტიკის მიზნით. Ჩვენ მაყურებელი გველოდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ. ეთერში ხართ. მოგესალმებით. გამარჯობა. დაავადება ვარიკოცელი და რამდენად უსაფრთხოა მისი ლაზერული ოპერაცია? მადლობთ. ვარიკოცელი. ვენების დაავადება და როგორ არის კავშირში ჩვენ დღევანდელ თემასთან? საკმაოდ ხშირი პათოლოგია, ასე ვთქვათ, ვარიკოცელი და საკმაოდ ხშირად ხდება ეს უროლოგიურ პრაქტიკაში. ახლა თავისთავად 220 წუთით ვიტყოდით დავშვით რა პათოლოგია და რა შეიძლება მოყვეს, ხო? კი, რასაკვირველია. ესე იგი
ეს გახლავთ სათესლე ჯიკვის ვენების ვარიკოზული გაგანიერება და ამ დროს გარკვეულად ქვევიდან ზევით სისხლის ნორმალური დინება, ვენური სისხლის ნორმალური დინება არის დარღვეული. ხა ეს რა შეიძლება ამას მოყვეს და რატო არის აქტუალური და უშოთ ეს დაავადება. ერთ-ერთი თქვათ პრობლემა რაც შეიძლება ამას მოყვეს არის გარკვეულად ახალგაზრდა კაცის, მამაკაცის რეპროდუქციული უნარის დაქვეითება რა. Და ამას სხვადასხვა მიზეზი აქვს და ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ამ დარღვეული სისხლის მიმოქცევის ფონზე გარკვეულად ტემპერატურული რეჟიმი ირღვევა და ეს დარღვეული ტემპერატურული რეჟიმი ქმნის სწორედ არასასურველ გარემოს პირობებს ნორმალური სპერმატოგენეზისთვის. Ახლა როგორც თქვით, ნებისმიერ ეს კი ვთქვათ ოპერაციას აქ თავისი ჩვენება. Ამ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი მოგმართავს ჩვენ და როცა დიაგნოსტირდება ვარიკოცელე, ზუსტად უნდა განისაზღვროს ეს არის საოპერაციო შემთხვევა თუ შეიძლება გარკვეულად თავის შევიკავოთ ოპერაციიდან და გარკვეულად მეთვალყურეობის ქვეშ გადავიდეს პაციენტი. თუ არის რიგი ცვლილებები, მაშინ არის ნაჩვენები ოპერაცია. Ну, მე ვიტყოდი ძირითადად რამდენიმე ჩვენება აქვს ამ ოპერაციას, ერთი გახლავთ პირიქში სპერმატოგენეზის დარღვევა, მეორე გახლავთ კივილი და არის მესამე ჩვენებაც, რომელიც დასავლეთის ლიტერატურაში განიხილება, ეს არის კოსმეტიკური დეფექტი. Ანუ ის გაგანიერებული ვარიკოზული ვენები შეიძლება პაციენტისთვის ქმნიდეს გარკვეულ კოსმეტიკურ პრობლემას და ესეც არის საქართველოს ესეთი პრობლემით მოუბართავს ვინმე კოსმეტიკურ თვალსაზრისით. ხო, ჩვენი პრაქტიკიდან ნაკლებად, მაგრამ ზოგადად ასეთი ჩვენებაც არსებობს რა. Კი ბატონო, რაც შეეხება თვითონ მკურნალობას, თუ არის ჩვენება მკურნალობა უნდა ჩატარდეს, ვინაიდან გარკვეულ რეპროდუქციულ პრობლემას უკავშირდება, ამიტომაც მაინც უჭერთ რომ ანუ ზუსტად განისაზღვროს ჩვენება და თუ ჩვენება არსებობს გაკეთდეს უკვე. გასაგებია, მაყურებელი გველოდება, ეთერში ხართ. Алло? დიახ. მოგესალმებით, მაინტერესებს, პროსტატის მამაკაცი არის 72 წლის. დაუდგინდა პროსტატის ადენოკარცინომა და თუ განმარტავთ რას ნიშნავს ეს და თუ არის გამოკვლევები გაიკეთა თქვის ყველანაირი. მადლობთ. გადაავადეთ. ეს არის პროსტატის ადენოკარცინომა, არის პროსტატის კიბო. სწორედ მნიშვნელოვანია, უნდა ქალბატონს კარგი ეკნებოდა, რომ ეთქვა რა მონაცემებია გამოკვლევების, ანუ პროსტატ სპეციფიკური ანტიგენი რამდენია. ამას აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, როგორი ძვლების სკენირება ჩატარებული მეტასტაზების გამოკვლევის კუთხით. მისი ზოგადი ჯანმრთელობა მამაკაცის როგორ არის, აქ პრინციპული მნიშვნელობა აქვს ზოგადი ჯანმრთელობის სტატუსს. თუ სიტყვაზე ანუ ორ მომენტს განვიხილავთ, ერთია დაავადების გავრცელება და სტადია როგორია. დაუშვათ, სტადია არის ისეთი, როდესაც პაციენტი ოპერაბელურია. მერე ამის მერე განვიხილავთ მისი ზოგადი ჯანმრთელობის სტატუსს. თუ მისი გულსიზრაფთა სისტემის მდგომარეობა კარგია, მოსალოდნელია ზოგადად მინიმუმ 10 წლიანი მოსალოდნელი ხანგრძლივობა სიცოცხლის, მაშინ ჩვენ გადავიხრებით რადიკალური ქირურგიული ჩარევისკენ. თუ ზოგადი ჯანმრთელობის სტატუსი ცუდი არის, მაშინ განვიხილავთ სხვა მეთოდებს, როგორიც არის ხიური თერაპია, ჰორმონული თერაპია და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში თუ ოპერაბელურია, თუ თავიდანვე ვიცით, რომ PSA-ი მაღალია, პროსტატ სპეციფიკური ანტიგენი დაავადება მეტასტაზურია, დადგენილია ძვლის სკენირებით, მეტასტაზები, ამ შემთხვევაში ჰორმონთერაპიაზე საუბარი. გასაგებია და აი ჰორმონთერაპიაზე ვსაუბრობდით ჩვენ მაგრამ დავით პირველ ბლოკში. ახსენეთ თქვენ ეს რა შემთხვევაში არის ნაჩვენები და როგორ, მაგრამ აი ქიმიოთერაპიას თუ აქვს თქვათ ისევე შედეგი, როგორც სხვა ონკოდაავადებების დროს არის, თუ პირველი მაინც ჰორმონთერაპია. მოგახსენებთ გარკვეულად პროსტატის კიბო თავისებურებით ხასიათდება, რითაც შეიძლება გარკვეულად განირჩევა კიდე სხვა ონკოლოგიური დაავადებისგან. ეს გახლავთ ის, რომ ჯერთი პროსტატის კიბო თავისი ბუნებით არის ნელამზარდი კიბო, ანუ ის მაღალი აგრესიულობის სწრაფი თქვათ გავრცელებით ორგანიზმში ხასიათდება, ეს გარკვეულად ერთი მომენტი არის. მეორე მომენტი გახლავთ ის, რომ პროსტატის კიბო არის ჰორმონ დამოკიდებული, ანუ მისი ზრდა გარკვეულწილად დამოკიდებული არის მამაკაცის სასქესო ჰორმონზე. აქედან გამომდინარე და პლუს მესამე ასპექტიც უნდა თქვა, რაც ბძანეთ, ეს გახლავთ ქიმიოთერაპია. გამომდინარე იქიდან, რომ პროსტატის კიბოზრდა არის ჰორმონ დამოკიდებული, ანუ ის მაღალი მძნობელობით ხასიათდება მამაკაცის სასქესო ჰორმონის მიმართ, გარკვეულწილად ქიმიოთერაპია არ არის ისეთი ეფექტური, როგორც შესაძლოა სხვა სიმსივნეების შემთხვევაში. თუმცა
ქიმიოთერაპია არსებობს, გამოიყენება, მაგრამ როგორც თქვა ბოლო ისეთ სტადიებზე, როდესაც ვითარდება ეგრეთ წოდებული ჰორმონრეზისტენტული ფორმა პროსტატის კიბოსი, ანუ როდესაც ჰორმონოთერაპიის ფონზე ვითარდება ამ ჰორმონისადმი მდგრადი ფორმა პროსტატის კიბოსი, ჰორმონთერაპია წყვეტს თავის ეფექტურობას, ამ შემთხვევაში შეიძლება ქიმიოთერაპია განხილული იქნას როგორც ალტერნატიული ფორმა მკურნალობის. Რაც შეეხება ჰორმონთერაპიას, გამომდინარე ამ პროსტატის კიბოს ბუნებიდან, ჰორმონთერაპია არის ეფექტური საშუალება. ეს იხმარება აუცილებლად ერთად რადიკალური ქირურგიული ჩარევა როცა ხდება, შემდეგ მაინც აუცილებელია თუ რადიკალური ქირურგიული ჩარევა თავარი არ გვითქოს, ჩვენ ახლა არ გვიხსენებია, რომ დროულის პირველ მეორე სტადიაზე რადიკალური ქირურგიული ჩარევა გამაჯანსაღებელი ოპერაცია. ანუ ადამიანთა 84%, 85% იკურნება დაავადებისაგან. რაც ნიშნავს იმას, რომ მას სხვა რაიმე დამატებითი მკურნალობა აღარ სჭირდება. მათ შორის ჰორმონთერაპია, აღარც დასხივება, არაფერი. Da, ogon takve aghnishnet, randomat shesadzrebeli adamianma pirvel stadiaze meoreze chaitaros, anu ai 85%-chi mokhdes, daikhuros kudi tsavides, agar mogakitkhot? Ara, ratkomoda, chven ak standartuli dakvirvebis, chven vakvirdebit patsients martivat, prostat spetsifikuri antigenis machenebel sazvlavt operatsiis shemdgom samtveshi. Pirul cel supro samtveshi. Anu mai sjirdeba, shemdeg ekipdan dakvirvebis. Da, prvo ratkomoda, saqiro ari, minimum shemdgomshi uke tselitsatshi ertkhel, isevi rogo sva jamrteli adamianebi tselitsatshi ertkhel. Magrom kide tkoma 80 marto 15%-ia daakhlobit shansi imisi, ro mas shemdgomshi dasjirdes hormonoterapia. Ana me recidivi ganitardes anu. Recidivi ganitardes. Tumtsa kide tkoma tu ki chven kurnalobt chveni klinikis modusi gasqvebit სხვა შეიძლება ზოგად მიღებული და აღიარებული მიდგომებისგან არის ის, რომ ჩვენ უფრო შორსწასულ ფორმების შემთხვევაშიც მესამე ხანდახან მეოთხე სტადიაშიც კი მიმართავთ ხოლმე ხანდახან რადიკალურ ჩარევას. განსაკუთრებით იმ პაციენტებში ესეთი კვლევები არსებობს, საერთაშორისო კვლევები და ცნობილია მაგალითად მეიოს კლინიკის კვლევა, რომ მესამე სტადიის შემთხვევაში, როდესაც დაავადება მესამე სტადიაშია, კომბინირებული რადიკალური პროსტატექტომია პლუს ჰორმონოთერაპია პლუს ხიური თერაპია 80%-იან 10-წლიან სიცოცხლის ხანგრძლივობას გვაძლევს. ამიტომ ჩვენ ხანდახან უფრო შორსწასული ფორმებისთვის დროსაც მივმართავთ რადიკალურ მკურნალობას, რა თქმა უნდა, თუ პაციენტი უფრო ახალგაზრდა შენახულია და უფრო ორგანიზმის გვაძლევს საშუალებას კომბინირებული თერაპიას ხიური ოპერაციული ჰორმონოთერაპია მაქსიმალურად ვთქვათ, რომ შედეგი მიიღოთ. გასაგებია, მაყურებელი გყავს ეთერში, გისმენთ? ალო, დიახ. Alo, იცით, შეკითხვა მაქვს ესეთი უროლოგებთან, ცოტა თქვენ თემისგან გადახვევა იქნება, მაგრამ ლითოტრიფსიასთან დაკავშირებით. მაინტერესებს, აი, თანამედროვე მეთოდები ლითოტრიფსიის და თუ რა ზომის ქვებს და კენჭებს შლის ყველაზე თანამედროვე აპარატური. მადლობთ, ეს არ არის ძალიან შორსწასული, რა თქმა უნდა, თქვენი თემიდან, თუმცა, თქვა, პირდაპირი კავშირი დღეს არ არის, მაგრამ მაინც გავცეთ ალბათ პასუხი. მოკლედ, რას გულისხმობს ლითოტრიფსია? ეს ლითოტრიფსია გულისხმობს კენჭის დაშლას. მეთოდები არსებობს, როგორც დისტანციური და კონტაქტური ლითოტრიფსის. დისტანციური ნიშნავს, რომ სხეულში ექსტრაკორპორალური, ანუ სხეულში არ ვერევი ჩვენ არანაირად, არის სპეციალური აპარატი, რომელიც წარმოქმნის ამ ტალღებს, სხვათაშორის იქ სიუჟეტში იყო ნაჩვენები ჩვენს კლინიკის შესახებ. ეს აპარატი წარმოქმნის ტალღებს, რომელთა კონცენტრირებაც ხდება კენჭზე და ეს შლის კენჭს. გარედან ყველანაირი ინვაზიის გარეშე. არის მეორე კონტაქტური ლითოტრიფსია, როცა სხვადასხვა მეთოდებით, ან მაგალითად ურეთერო რენოსკოპია, ნიშნავს საშარდე გზების გავლით, ჩვენ საშარდე გზების სანათურში შევაღწევთ სპეციალური მაღალტექნოლოგიური აპარატის საშუალებით და კონტაქტურ მივადგებით კონკრემენტს და შლით იმას. აი ეს ორი მეთოდია. რაც შეეხება ზომებზე, კითხულობ და ქალბატონი აბსოლუტურად სწორად. საერთაშორისო სტანდარტი დღეს აღიარებულია, რომ დისტანციური მეთოდი, დისტანციური ლითოტრიფსია გამოიყენება ხოლმე უფრო 20 მმ-დან 2 სმ-მდე ზომის კონკრემენტებისას. თუმცა ეს არ არის აბსოლუტურად მიღებული სტანდარტი, გარკვეული ვარიაბელობა. ჩვენ პაციენტს ჩვეულებრივ უხსნით ყველა შესაძლებლობებზე, ყველა გართულებებზე, მკურნალობის ხანგრძლივობაზე, კონტაქტურ მეთოდზე, დისტანციურ მეთოდზე, იმაზე და პაციენტთან ერთად ვახცევთ ხოლმე
consensus, așa cum am tematica de. Și sfântul șoi, ce ni aparat îmi dau cu aro, are aceste tip, soplioși FDS, America și are aceste organizații Food and Drug Administration, dar sunt șansă, oi la aparatură, am al sadzlui, se administrația uplebas, გამოყენებული იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ჩვენს აპარატს აქვს ეს ნებართვა Food and Drug Administration-ის მიერ მიცემული და ამავე ორგანიზაციის მიერ დადგენილია, რომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური აპარატი არის მსოფლიოში ლითოტრიპტორებს შორის, რადგანაც დაახლოებით შემთხვევათ 80-82%-ში ერთ სიანსში იშლება ხოლმე კონკრემენტი, ერთი სიანსი. ძალიან კარგი მაჩვენებელია, რა თქმა უნდა. Da, am spus că ești bătut, mă gândesc că mă odcarg informația mea, o ce-mi mai urebă. Da, vorbim de bit clinica, Radgan Vahsenet. Ახალი პროგრამებით თქვენ ახსენეთ თუნდაც მანამდე იგივე ლაპარასკოპიას აპირებთ აი ახალი დანადგარები აგვისტოში. Კიდევ რა სიახლეებს თავაზობთ მოსახლეობას? ჩვენ თავაზობთ მოსახლეობას, როგორც ვთქვით, მამაკაცთა ჯანმრთელობის პაკეტს. Რას გულისხმობს? Რას? Აი სწორედაც იმას, რომ არა იმას, როცა ადამიანს აქვს აიმე ჩივილი მამაკაცს, ან სქესობრივ დისფუნქციასთან, ან პროსტატასთან მიმართება. Aramet, im mama gătește, spunem că jert aranaieri civili arăcut. Chai tarun, drăulat, es gămoculeve bii. Es, magram es gămoculeva argulismob, sarcis cei mai coasim, xolda xold prostatis gămoculeva, an sașarde miris gămoculeva, an rame. Es gulismob, mama gătește zoga de jamtul obișt, atosii șepasebas. Radganas rogos, mugaxent, igi ves, kesobrivi, funcția. Dida tari damu care debuli zoga jamtelubaz. Gusi zaptu sistemis jamtelubaz e pirul lecși. Scoata și o zivi cum rogutski dașa. Ai profilactica, o ți-l vlat unde te hot. Colesterolis, colesterinis, maciuneble, bisiscuși, a cavșirși eu, mama ca să jamtelubaz. Dar cavșirși are pir de piri. Imitorul, tahul, ce întâi sunt mobiliar, o erecțiul, dispuncția, 80% ce întâi și miza ziaris, gusi zaptu da, o tebă. Am შეიძლება ერექციული დისფუნქცია შეიძლება იყოს გულსის და პათოლოგიის პირველი გამოვლინებაც კი. Რატომ? Იმიტომ რომ სასქესო ასოს სიზარღვები, რომელსაც სისხლი მოედინება სასქესო ასოში, არის უფრო მცირე დიამეტრის ვიდრე მაგალითად კორონალური გულის სიზარღვები. Შესაბამისად, თუ ათეროსკლეროზი ან მაღალი ხოლესტერინის შედეგად მიმდინარეობს სიზარღვების დახშობა, პირველ რიგში იხშობა უფრო წვრილი სიზარღვები, რომელიც სასქესო ასოსისკენ მიდის, ვიდრე კორონალური. Ამიტომ კიდევ ერთხელ შეიძლება ეს იყოს პირველი გამოვლინება გულსისხლძარღვთა დაავადების. Შეიძლება ერექციული დისფუნქცია, სქესობრივი დისფუნქცია იყოს გამოვლინება ენდოკრინული პათოლოგიის, ფარისებური ჯირკვლის დაავადების, ტესტოსტერონის ნაკლებობის. Ამიტომ რეალურად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საკითხს უნდა შევხედოთ გლობალურად. Არა ერთი რომელიმე ვიწრო კუთხით, რომ აი სასქესო ასოს დაავადება და პროსტატის დაავადება. Არა, ჯანმრთელობის ზოგადი სტატუსი უნდა შევაფასოთ გულ-სისხლძარღვთა სისტემა, შევაფასოთ ენდოკრინული სისტემა, პროსტატის მდგომარეობა, პროსტატის კიბოს რისკები, ცხოვრების წესი, სხეულის მასა, ფიზიკური აქტივობა, ცხოვრების სტილი ადამიანის. Აი ეს შეაფასებს თავაზობთ, შემდეგ რა უნდა გააკეთოს, როგორ გამოჯამდა, გამოჯამდა. მეორე საკითხები როგორ შეასრულებს იმას, მაგრამ შეთავაზებით ვთავაზობთ. ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი იღებს წარმოდგენას იმ რისკების შესახებ, რაც მას ელის მომავალში და შესაბამისად მან შეიძლება შეცვალოს თავისი ცხოვრების სტილში. Ეს როგორ ხდება თქვენთან, აი რაღაცა ესეთი გაწევრიანება მამაკაცთა ჯანმრთელობის კლუბში ეგრეთ წოდებული, აი როგორ უნდა მოხდეს ადამიანი? დაახლოებით ესეთია, დაახლოებით ესეთია, ჩვენ ვიღებთ ასე ვთქვათ ვალდებულებას, რომ ეს ადამიანი ყავდეს დაკვირვების ქვეშ წლების განმავლობაში და წლების განმავლობაში მართოთ ასე ვთქვათ მისი ჯანმრთელობა. Da, ასაკს აქვს ალბათ საიდან სადამდე თუ განუსაზღვრელი ასაკი გაქვს? უფრო რა თქმა უნდა ცხოვრების მეორე ნახევარში, თუმცა კიდე ერთხელ ხო 40-დან, თუმცა შეიძლება ცხოვრების სტილი ზოგიერთ ადამიანს კონდეს მანამდეც. გასაგებია ჩვენ მე კიდევ მაქვს თქვენთან აი პროგრამებთან კითხვა, თუმცა მანამდე მაყურებელს უსმენ პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ეთერში ხართ? Алло? დიახ. ეთერში ვარ? დიახ ბატონო. Ხო, მე ვარ დაავადებული მაგით პროსტატის კიბო დამიდგინეს, გააკეთეს ბიოპსია, ჰქონდა ბოლოს 24
შემომთავაზეს ორივე როგორც რადიკალური ოპერაცია, ისე კასტრაცია. Ხო და მე ცოტა შესაძლებლობა კიდე სხვა რამეც რო დიაბეტიანი ვიყავი და 71 წლის ასაკში და ვარჩიე მეორე კასტრაცია. Mere გაკეთებული ანტისხეულები ის აღმოჩნდა 0.48. Ხო და ეხლა ის აუცილებელი იქნება თუ არა, როგორ გავაგრძელოთ ჩემი მკურნალობა, დამჭირდება ისე ოპერაცია თუ არა. Ეხლა მაქვს მაგის შესაძლებლობა. არ გათიშოთ ერთი წუთით კითხვა ხო არ გაქვთ რამე რომ დაუსვათ ბატონს უფრო დასა. ბატონო არა, 24 იყო პროსტატ სპეციფიკური ანტიგენი როგორც მე გავიგე. 24 მქონდა ოპერაციამდე. 24 მქონდა ოპერაციამდე 48. Და ხომ არ იცით ბიოფსიის შედეგად გლისონის ქულა რამდენი ქონდათ? ბიოფსიის შემდეგ ქო მათ 0.48. არა, ბიოფსიის დასკვნაში გლისონის მაჩვენებელი ხომ არ გახსოვთ? მაჩვენებელი მეთანე სტადიაში მითხრეთ. მეთანე სტადია. მაგრამ ალბათ აღებული ნიმუშებიდან ყველაფერი აღმოჩნდა როცა დააგეთეს. კი ბატონო. მადლობთ, მადლობთ აი. ესე იგი 71 წლის მამაკაცია სავარაუდოდ როგორც მან მისი მონაცემების მიხედვით ლოკალურად განცხობილ დაავადებაზე იყო საუბარი და არა მეტასტაზურ დაავადებაზე სავარაუდოდ. შესაძლებელი რა თქმა უნდა არის ამისთან მამაკაცებს კასტრაციის გარდა უკურნალოდ უფრო აგრესიული ფორმებით მაგალითად როგორცა თუ ოპერაცია არა სხეული თერაპია მაინც ყოველ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში სხეული თერაპია გამოსავალი. კასტრაცია კი არის გამოსავალი, მაგრამ დამატებით კასტრაციასთან თუ ეს არის ლოკალურად გავრცობილი ფორმა, ანუ მას არ ქონდა მეტასტაზები და სავარაუდოდ მისი მონაცხრობიდან არ ჩანს რომ ეს მესამე სტადია, არა მეტასტაზირებული ფორმის სიმსივნე ქონდა. ამ შემთხვევაში პლუს კასტრაციასთან ერთად კარგი იქნებოდა თუ ლიკვიდირებადია შეიძლება ქირურგიული გზით მოსცილდეს ეს პროცესი. Თუ არა და სხეული თერაპია არის ასევე აღიარებული სტანდარტი დღეისთვის, სხეული თერაპია პლუს ჰორმონოთერაპია, ანუ კასტრაცია. Ну, კიდევ თქვა, ლოკალიზებული დაავადებებისას, როდესაც არა მეტასტაზირებულია, ლოკალური მკურნალობა აუცილებელია ჰორმონოთერაპიასთან ერთად ამ შემთხვევაში. ეს იგი სხეული ან კასეგები, ანუ შეიძლება მოერიოს აი ეს თერაპიები და არ დაჭirdეს ქირურგიული ჩარევა, როგორც გამოთქვამა მაგაცმა, ხო? და პროგრამებზე როცა ვისაუბრეთ ბატონ გურამ თქვენთან, აი სხვადასხვა ცენტრი, ლაპარასკოპია, მამაკაცთა ჯანმრთელობის ისეთი კლუბი, სადაც მე თქვენ თავზე იღებთ მონიტორინგს და სთავაზობთ, ძალიან საინტერესო და ჯანმრთელ ცხოვრების წეს მამაკაცებს რას თავაზობთ და რას გულისხმობთ ამაზე უფრო მოგვიანებით. ასევე ვიცი რომ გაქვთ ონლაინ რეჟიმი დაგეგმილი და რას გულისხმობს ეს? ჩვენ გულისხმობთ იმას რომ აბსოლუტურად თანამედროვე ფილიპსის ექოსკოპის გამოყენებით ჩვენ ეს უკვე შეთანხმება გვაქვს ტელემედიცინის ცენტრთან ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც შესაძლებელი იქნება ექოსკოპიის გაშიფრა ონლაინ რეჟიმში ტელემედიცინის ცენტრის მიერ ამერიკის შეერთებულ შტატებში დასკვნის. ანუ თქვენ აქედან გაუშიფრავთ აი ამ ჩვენი მონაცემები, ვიზუალური მონაცემები გადაეცემა ასე ვთქვათ ტელემედიცინის ცენტრს, რომელიც მდებარეობს სხვა ქვეყანაში და აი ამ ჩვენი ვიზუალური მონაცემების საფუძველზე ისინი გვაძლევენ თავიანთ დასკვნას ამასთან შედარებით, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ალტერნატიულად ჩვენ სპეციალისტების დასკვნასთან ერთად შეგვიძლია პაციენტის სურვილის შემთხვევაში გქონდეს ალტერნატიული დასკვნა იგივე დაუშვათ იმ ამერიკის შეერთებული შტატებში. ძალიან კარგი სერვისია, ვერაფერს იტყვი. ეს დაინერგება ალბათ ახლო მომავალში. დიახ, აი ამას ყველაფერს ჩვენ გეგმავთ სწორედ სექტემბრამდე რომ ყველაფერი ეს გავა. და აუცილებლად ეს ყველაფერი დაინერგება, აქვე ვიღებთ თქვენგან პირობას, რომ ამას ყველაფერს გავაშუქებთ ჩვენი ეთერის მეშვეობით. აუცილებლად. კარგი. მაყურებელი ყავს ეთერში, გისმენთ. ალო. დიახ. გამარჯობა, გინე ძვალე. გამარჯობა. გამარჯობა. Алло. Кис мен тетерში ხო? გენეცელი, ჩემი მეუღლე არის 59 წლის. მყავდა სანდრას კლინიკაში, ანალიზი აუგეთ და არ აღმოაჩინა კიბო. კარგი პასუხი აქვს, მაგრამ აქვს შეკავებები. აი ვერ გადის შარდზე, ორი დღე მაგალითად საერთოდ ვერ გავიდა, მე მივეცი ადენორიცი.
Da, tipul zuse la moe, da, e tipul ianuarie, e la iseve, da, e tipul zalia, e ca bebida, rogi de adenul se agarșul, da, tant inam care, sa-i sako strepsat, e zalia, n-a tipul tkiva, da, ai rogul și eleba, movic ceta, sadmi mi de dai raga uke, tu hover metod. Madlopt, tidi madlopais, șardișeu ca bebloba, sa cum o să te problema, oștoși sa reclamă, orcole viden, zalia, hșirat, jgresta. Ceva kitho, n-am de la te seti, hșiri kitho, hșiri problema. Da, șardi șeca e oba secundă, calbatul ăsta s-a uba. Șardi șeca e oba, asta e actualul, da, hșiri kitho, rugul spre zanib. Zaleng arhia, rugul, gamukleuli, adamiani, da, mas kibu arah, gamuri schulia, mas sana, mas asta e obs kibu zgarda, kide, prostai, sketil tu se bieni hiperplazian, sketil tu se bieni katideva, e sala de kibu, tu se prostai, dideva zumași. Am turist zalea standardii are chomă zalea nepectura, ce un turist sașoale bit, am transfuletul endoscopuri, ca cu tizgare și operații sașoale bit, sam treși, ezbatoni și eleba, ca antavi suplutez, antavi și probleme viscan, romeți didihane atruhe. Da, mi-e o revariantă, e sigur, șeca e bada, e gheve și eu ca e bloc. Mi-e rogorțuția, e problema, calbat un episod atruhe, stăt cu rogorț urolog, e psam și un tuhoșit tu ga cu trame, ce stava zebai se tira și ei zleba romurci. Ai bada, nu-i da, uite, ce atul i-am să te și da, mă uit, și eu ca e bloc, și mi-e zebai. Da, și eu ca e bloc, și eu le bai cu strogoț, calib și eu, să-i mamă ca țip și mă gram. Statisticul e că alipsește pe urat xiri. Te ai sărit cu menul pauzii, șemtec tu, n-ați patologie, bicele, bă, oprimanem de ce costă. Es aris, rogurt, es uprova, este post menul pauzul periuci, dar nu stau și sapu zelia, că erzotesc ca la tisru masa, că smat eba s-a nertat, mengis, pskeris, kuntebis, module bahte bano, in kuntebis, romulic, garcol, ros, tamașul, șardișe, ca obași, plus ama se mat eba, bravo, giradim, șobiaroba, Amas emate batramulim șobiaroba, andaușot, cartulebul șobiarobist, drost, egrit odebuli, perin, perineotomia, romulicaris, șoris, ceacera, escola pericumni, sabolo, tim, risk factor, srom, garco, asak și calbotonis, conet, șeknat, probleme, șardișeu, cablobosen, dacă și. Mai mi dot corum, ruce, ce am saubru, tam, șardișeu, cablobose, auțibeliac, ori aspectis gamma copa, nu, erti tauistaut, că aris clinicuri aspecti, șeu, cablobă, ca să ghibiem, agram, Uriați ton, scoate socialuri aspecte, am dat o de, se zăzăt mișnulvani, ha, ce un zogadat, șardișeu cu aibluba, șeile bai tu casrom, este tot scris vise așteptă comarul, bare, magram, îmi din nici am atu chebele, disconfort, da, este absolutor izolație, socialuri izolație, să adem, srom, este absolut social de actori, adem, ne vichte bine. De socializarea mea, de scarcea, că te schoreba să te schoreba. Mereu, stresi, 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 Arvinerii ulot. Mi-a dat amatorul arseops curnalobis, rogos medicamentul zuri sașoale, așa în ție invaziuri, trebuie să ai sub hut pentru terne operația. Romelit sașoale, vă scoadrele, sunt și eu ca eu, și așa. Da, e problema, gata, ți-ai spus hut pentru ce. Da, e în gargi. Ghismet, pierde apiretier și hart. Ehlave, mie mai interesează, Quentin, consultația profilactică smiznit. Raci de bada, tascueva tu șezi de baru gamo vitenut. Madlopt, tu ești ghizlie tu pasul. Are finanțul să ghizlie tu ești buhalterii să ghizlie, da, zgoiebi, mă cuvedem școala naerii absolut. Ca să ghizlie, mă urebele, ghizlie, te și ghizment, te și hart. Alo. Tia. Zisa, bată nu guram. Tu ești ghizlie, tu operația, prostatis operația, oriata, șuici. Nu, tals, gargat, budino, imis mere, ertchel, gavikete, antigenze, analizi. Analiza, gargi pasuhi, ačui namara. Ai periodulat, kitev, ak, kveda, sahsebši, periodulat, odnavi, titko, kevili, sekteba. Sahsebši? Da, ama sa ne, ta, me ore še kitkva. Čuči, še vitrojeva, ma, sa ahlevi, tieti, oci celia. Tu și eleva mi-e simt cu un alobă de rogore.
Te-ai tu șeleba, zalian mogle trum, ce mere interactivi ceva pasat, cu pasul. Zalian arkieri, tu samicelie gas, o, huticeli, am apatit gasului operației. Da, analizi zalian arkieri. Prostatectomii și endgom, analizi arkieri, mai să dăm ceau tot huticeli, da, cancur nebulie, să dăm ieni, gagen sa rebulie, am produs probleme, izgan, tavisupalia. Pimos, a ce e, și eu trebuie să atcom, da, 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 și eu credeau, da, tu medicamentozuri, sașoale, evita, naraz, mala moie, bi arseu specialuri, tu și sașoale. Imi morevi, tu are de operații, sa garu de șegeșinde, tu cu vinzi din curnala, ți se seriozul, da, de baze, te și de ghiari. Ti din madlubă, stum robi, stum manam de mintea, sa nam dagem și do bebit, și eu apasot, ce ni interactivi. Ișuiete, ta, kithau, samut, te sami procenti. Samut, da, sami procenti, a kithau, se ișuiete, od da, ciudmeti procenti, hșirat. Este istoric, zice, da, sau brobdit, da, albă, tavaria se tot examni liunda i costuenim, ai profilacticuri, ce am te luat? Titeli vino, profilactica, zeivi coșec, ithus gareșe, vergagiș, tot pasul hiru argațe, timtor, este titemari, titeli vino, cartuli, mama, ca ți-i spui, da, amaze moglet. Es adaris art. Mitia, tu si ne-am dus. Es adaris americii, sunt lupta asociației, mi-e ceatare, bulclevi, ședegi, lucruri, cuirași, cuirași. Sami, ceulebrivici, ca zeba. Ceulebrivici, ca da, arată. Sami, ceulebrivici, ca șaui, vino, are niște lovani profilacticuri, sașoaleba, magali, viski, scone, mama, ca se șorisatski, prostatiski, bus, garnitare, bisatski, n-am. Sam, ceulebriv, zomiști, ca zeba, sau varibatonevo. Didi madluba, stumrobi, stui. Didi madluba. Și ga se ne studia și clavda, stumrat, medicinii, smeținerebate, doctorii, profesorii, Guram Karazanashvili, da, urologii, David Mosashvili, ce inga dați-mi adresa, am ti dasul, da, gem și dobebit, hvaldili, tertmețați, da, odstați, odstați, clavda, vitrept, cu entuzi, pirda, pireteși, mușeau, bas, nahuam, stui.